ხო და მითხრა იმდღეს რომ მე ვიცოდი რომ მაგ ალკაჩთან მე შეხელა რომ ვიყავი, უფრო გამხდარი ვიყავი. ეი, ლაშა, შენ მის ასაკში ბევრად მსუქანი იყავ. შეგიძლია მოისუნთ. შენს ასაკში ისე მე ბევრად, რა? ისენიკა, შენს ასაკში მე ეგეთი მსუქანი არ ვიყავ. როცა ლაშა, ესე იგი? ესე იგი ელენე. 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 აი, ესე იგი, საიდან ესე იგი? რომელი ესე იგი? ესე იგი ელმე? ა ლაშა. ხო, მაგრამ ო, ო, ო. ისე ლაშა. ლაშა ისე. ხო, მაგრამ გავაშა შეიძლება. მე ელენესთან ერთით ხოვნა მაქვს და მინდა რომ შენ მოისმინო და ნიკაც აკეთოს. რა, კიდე. მართლა? რა უნდა ვთხოვო? ელენე, ხელი. მინდა რომ ჩემიცო. გახდი.